12 კვირიანი ინტენსიური მუშაობის შედეგები ინვესტორებისა და სტუმრების წინაშე სტარტაპ პრეაქსელერატორის დემო დღეზე 21 გუნდიდან შერჩეულმა 9 სტარტაპმა წარადგინა. სტარტაპ პრეაქსელერატორი ერთის მხრივ ადგილობრივი ტექნოლოგიური სტარტაპების განვითარებას აჩქარებს, მეორეს მხრივ კი ინვესტორებსაც საშუალებას აძლევს ინვესტიციების სასურველ ინდუსტრიებში ადრეული ეტაპებიდანვე ჩადო. რამდენად წარმატებული იყო დემო დღე სტარტაპებისთვის და როგორ ვითარდება ქვეყანაში სტარტაპ ეკოსისტემა? ამ თემაზე სტუმართან Impact Hub თბილისის თანადამფუძნებელ კეთია ბანოიძესთან ერთად ვისაუბრეთ. Მოგესალმებით და შემოგვიდობის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ ვიდრე უშუალოდ დემო დღეზე ვისაუბრეთ, ძალიან საინტერესოა, რა გზას გადიან სტარტაპები ამ დემო დღემდე. Demo dreamte să cumătăi cu un sărcinet să cumătăi intensivuri tormet cu elianii mușcăba mîndinare obs. Tumcea tuiton startup preacceleratorul s-a măcuitra să cumătăi magali concurenții spirul pe psihtepa ganat schiate pisrau de noapă. Ovoltele ulat izrdepa cu un preacceleratorul schiță. Tânărul stăvari așa va izrdepa ganat schiate pis chiaris chit. Nici nu simt astrom așaul gazrdepa că devo promet atarian chartulepi că devo promet at picroben rogor schiță baro că haketon își tis startup romelici cneba mășta bire pati darăm xolot localur pas. Se morgepuli, și să vam zic, iți-au scanat schade, bis ritschuit, da, harischuit. Els, tu când record sa agniște, od sta erti startup-i, hoda, șerceuli. Desi ahleis condarom, s-a spiruela, da, ișuale duri, asta tot cât și da de modre ceavat arăt, s-a dat ceavat ciet, moț o juristan ertat tsra startup-i, da, și am de cucuiam tsra startup, tanga va cțele, ta accelerație este astrule pam de mușaopa, da, este de intensiuri, tormet cu irian, mușaopa, șed, că bebe urina țeliscan, mușaopt finanțe, ze marketing, ze prezentația, ze investore pe tanurtier topaze, princip și fara o tcuela im nișnulova, s-a chit, sta tema, strumelit șeid, le paro startup-i, știu si o să interesează. Șeircea, jamșii, țhra startup-i. Rami Mărtulev, zecacheta, s-a interesat zilit, ta accentit, dar concretul a demod rezerahteba, dar așa de gebit sub de baisul scolistie. Ce e preaccelerator? Industrie, mi Mărtulev, da, răzguda, s-a seutcat, ne bismeni industrie, startup-i, ce uite, monacile, o bismeni, pe erte, derti criteriu, mirați, cops, holme, seris. Startup-ul a fost tehnologic, uri, romanul nostru, mocte, sașuale, barom, mocte, sam startup-ul, maștapire, pe globalul, bazar, se catana. Deci, e habat, uite, am schreulis, asta e tocmai șercevas, șercevas, da, mă uchide, bal majurim, da, gaitualistina, startup-ul, inovații, uroba, maștapul, uroba, aseve, iscanulele, perioade, ședeke, piram, tenat, activat, uite, chartule, bi startup-ul, preaccelerații, programa, și ram, tenat, mihobotan, mentore, bi, tavale, bi, asta e tocmai, dar am tenat contact, mat, zaobaro, și am de cucut, am care, men, demo. Ai concretul adam de modrezere, ah, te bada zogadat, am schras startup-i, am denimes homework, am optit, am imartul, pe vitalice startup-i, bi s-a interesat, tu când s-a xenet, om globalul, bazar, zeunda, i os potențialida perspectiva, o să am alot gavit. Demodre aris holme zogadat, ce ni-a se odcat preaccelerații, culminația, ristuizat activat, mi-am zate, teli tormeti, cu riscan malopași, levantel demodre se cuauta, țalian pe uri s-a interesat, stumari, maciori, potențiuri, investorebi. Mă pierdă ძალიან კმაყოფილი ვარ დემო დღით, იმიტომ რომ ჩანდა და გამოჩნდა ინტერესი სტუმრების მხრიდან, დაისვა ძალიან ბევრი შეკითხვა, რაც მიუთითებს იმას, რომ სტუმრებს აინტერესებთ, რას აკეთებენ ჩვენი სტარტაპები. Დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს დემო დღე გადაიზრდება შემდეგ უკვე რაღაც აქტიურ თანამშრომლობაში ჩვენ სტარტაპებსა და მოწვეულ სტუმრებს შორის. Რაც შეეხება ინდუსტრიებს ან სტარტაპის გამოყოფას, ცხრავე პრინციპში ძალიან საინტერესო თემაზე მუშაობს, ჩვენს გვაქვს განათლების თემა, გვაქვს health ის მიმართულებით ძალიან საინტერესო სტარტაპი განათლება გითხარით. Აი ბევრი მიმართულება არის ინდუსტრიების კუთხით, ერთის გამოყოფა გამიჭირდება, რომელიც იყო უმრავლესი სიტყვაზე. Სულ სხვადასხვა მიმართულება, მაგრამ ყველა ტექნოლოგიებზე დაფუძნებული, სწრაფად მასშტაბირებადი და ესეთი კარგი პოტენციალის მქონე სტარტაპები ყავთ. თქვენ ახსენეთ, რომ წლიდან წლამდე იზრდება დაინტერესება და ზოგადად სტარტაპების ხარისხიც უმჯობესდება, საინტერესოა. Უშუალოდ შედეგებს ამ დემო დღის შემდეგ როდის ვიხილავთ და რას უნდა ველოდოთ რა სარგებელის და ბენეფიტების მატარებელი ამ მსგავსი ni se vrea accelerarea și programele de șemdec temă trebuie zogadat startup-ul și ecosistemul gândit. Madlobă, am kitruistuis zogadat preacceleratori da acceleratorebi am startup ecosistemis ganuqopeli natsili am soplios mashtabitats tu gadaavlebt twals. Chven tsels zalyan kargi siakhle kukonda davumegobdit estonur accelerator startup wise guys romelis aris aramkholot evropashi aramet vitqodim soplioshi zalyan iseti tsarmatebuli accelerator-i da chven ayam 9 gunds konda damatebit shesazlebloba rom tsasuli Estonetchi, ca să nu Estonul startup ecosistem, asta da mate piti training epi gaiarat, ca i caur localul mentore
რაც შეეხება შედეგებს, ჩვენ პრეაქსელერატორს 2021 წლიდან ვაკეთებთ, მეოთხე ნაკადი იყო წელს და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რაღაცნაირად გავზომოთ ჩვენი შედეგები, რომ აი რა შედეგზე გავედით. ამ ხნის განმავლობაში თუ არ ჩავთვლით აი ამ ბოლო ნაკადს, მთლიანობაში ჩვენმა სტარტაპებმა მოახერხეს სადღაც 1,000,000 ევროზე მეტი ინვესტიციის და გრანტის მოპოვება. Ერთი შეხედვით ეს არ არის დიდი თანხა თუ ვილაპარაკებთ სტარტაპებზე, მაგრამ საქართველოსთვის და თანაც ჩვენი პრეაქსელერატორი ეს არის ადრეულ ეტაპზე მყოფი სტარტაპებისთვის განკუთვნილი პროგრამა, შესაბამისად ვფიქრობთ, რომ მაინც კარგი მაჩვენებელია. წლევანდელ შედეგებს ეს უმალე ველოდებით და იმედი გვაქვს, რომ ასევე ჩვენი სტარტაპები შეძლებენ და საინტერესო ინვესტორებს მიიზიდავენ გუნდში ჩასართველად. ზოგადად სტარტაპ ეკოსისტემა, რომ შევაფასოთ ქვეყანაში 10 წელია ვითარდება ეს მიმართულება, აი განვითარებად ქვეყნებთან შედარებით რა ეტაპზეა დღეს საქართველო, რამდენად იზრდება ინტერესი წლიდან წლამდე და ზოგადად რა უნდა გაკეთდეს კიდე იმისთვის, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები მსოფლიოში, სადაც თითქმის ყოველდღიურად რაღაც იცვლება, ამას ფეხი აუწყოს ჩვენმა ქვეყანას. მართალი ხარ და ბოლო 10 წელია ძალიან აქტიურად ვითარდება ასე ვთქვათ სტარტაპ ეკოსისტემა ჩვენს ქვეყანაში, გვაქვს რაღაც ესეთი ჩავარდნები ასე ვთქვათ ამ სფეროში, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადრეულ ეტაპზევე ბავშვებთანვე, სკოლაშივე დავიწყოთ მუშაობა და ფიქრი იმაზე, როგორ გავუღვიოთ ბავშვებს ინტერესი მეწარმეობის მიმართ. და ეს უნდა დაიწყოს ადრეული ასაკიდან. კარგია ის, რომ ბოლო პერიოდში უნივერსიტეტები არიან მაგალითად ძალიან აქტიურად ჩართულები ამ ეკოსისტემის განვითარებაში. უნივერსიტეტებშივე არსებობს ეს ლაბები, სადაც სტუდენტებს აქვთ შესაძლებლობა, რომ იმუშაონ თავიანთ სტარტაპ იდეებზე. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მაინც უნივერსიტეტამდე კიდევ უფრო ადრე უნდა ვიმუშაოთ აი ამ რაღაც მაინდსეტის, აი რაღაცნაირად ბავშვ, ხო, ძირითად სულ პატარებთანვე შეიძლება ესეთ თემებზე საუბარი. მაგალითად ჩვენ მე როდესაც ახალგაზრდა ვიყავი, ანუ ახალგაზრდა რა სტუდენტობის პერიოდში, მე არც მიფიქრია, რომ შემეცო ჩემით რაღაცა საქმე გამეკეთებინ ან სკოლაში, ხო? ამას თუ თავიდანვე მივაჩვევთ, ასე ვთქვათ, ბავშვებს, მე როკ ბევრი საინტერესო სტარტაპი გვექნება. კი, და რაც თავარია, მნიშვნელოვანია, რომ კომპიუტერები იყოს აღჭურვილი, იყოს სკოლები, ტექნოლოგიებთან მეტი წვდომა უნდა ქონდეთ ახალგაზრდებს, რომ ეს ინტერესი კიდევ უფრო გაღვივდეს მათში. რა თქმა უნდა, და ბოლოს იმპაქტ თბილისის მიმდინარე წლის გეგმებზე მოგესალმებით, რას გეგმავთ კიდევ მსგავსი ღონისძიებების მიმართ? ჩვენ რამდენიმე ესეთი მსხვილი პროგრამა და პროექტი გვაქვს. აუცილებლად გვექნება კიდევ ერთი პრეაქსელერაციის პროგრამა, რომელიც გაიხსნება აგვისტოს ბოლოს განაცხადების მიღება. ძალიან მალე ამას მე ჩვენ დაინტერესებულ ახალგაზრდებს ამას კიდევ უფრო მეტად გავუზიარებთ. სოციალური მეწარმეობის მიმართულებით გვაქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, ასევე საერთაშორისო არის და ამ შემთხვევაში ვეხმარებით ახალგაზრდებს სოციალური ბიზნეს იდეების განხორციელებაში. ივნისის თვეში გვექნება ჩვენი ზეგ ამბისთხრობის საერთაშორისო ფესტივალი, სადაც ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება წელსაც, მათ შორის მეწარმეობის თემასაც შევეხებით და გვაქვს კიდევ რაღაც რამდენიმე ძალიან საინტერესო გეგმა. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს, გაგემშვიდობებით ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს ქეთი ებანოიძე პასუხობდა.